Ukrainis prezidentis Volodymyr Zelenskis tkmit Rusetši kerzot Kurskis regionši mimdinare Ukrainelta samkhedro operatsiis mizani buferuli zonis šekvna, rata akveton Rusetis mkhridan šemdgomi tavdaskhmebi. Ეს იყო პირველი შემთხვევა, როდესაც უკრაინის ლიდერმა 6 აგვისტოს დაწყებული სამხედრო ოპერაციის მიზნების შესახებ ისაუბრა. დღეს ჩვენ ტორეცკის მახლობლად გავანადგურეთ რუსული ტექნიკა და მივაღწიეთ სასარგებლო და საჭირო შედეგებს. ეს თავდაცვით ოპერაციაზე მეტია. ზოგადად ჩვენი მთავარი ამოცანაა რუსეთის რაც შეიძლება მეტი სამხედრო აღჭურვილობა და რესურსი გავანადგუროთ და მაქსიმალურად განვახორციელოთ კონტრშეტევა. თავის ყოველდღიურ მიმართვაში უკრაინის პრეზიდენტმა საერთაშორისო მოკავშირეებს კიდევ ერთხელ მოუწოდა დააჩქა, რომ ბრძოლის ველზე სამხედრო დახმარების მიწოდება. ზელენსკის განცხადება იმ დღეს გაკეთდა და როცა უკრაინელმა სამხედროებმა კურსკში რიგით მეორე საკვანძო ხიდის აფეთქების სამსახველი ვიდეოკადრები გაავრცელეს. ხიდების აფეთქებამ შესაძლოა შეაფერხოს რუსეთის არმიის მომარაგების მარშრუტები. უკრაინელ ჯარისკაცებს კი მიეცემათ საშუალება გაიმაგრონ პოზიციები გარკვეულ მიმართულებებზე. Ukrainelta samkhedro operatsiis pharglebshi Kievis zalema randomime sopheli daikaves da tqve daiqvanes asobit jariskatsi. Regionidan 10000-obit adamianis evakuatsia gaxda sajiro. Meore msoplio omis shemdeg es qvelaze mashtaburi ierishia Rusetis territoriaze. Brzolebi mesame qvira agrzeldeba. Rusebs uchirt Ukrainelta gandevna. Kievshi imedi aqt rom samkhedro operatsia 2 tslis ganmolobashi mimdinare omis dinamikas shetsvlis.